ფსალმებით წარმატებულ დღეს გისურვებთ თითოეულ თქვენთა განს. ბატონებო, მოგეხსენებათ, ხუთიოდე დღის წინ ძმათა სასაფლაოზე დაკრძალეს ჩვენი ქვეყნის მოქალაქე საოკუპაციო რეჟიმის მსხვერპლი, საქართველოს შეარღებული ძალების უცხოელი სერჟანტი არჩილ ტატულაშვილი. გთხოვთ წუთიერი დუმლით პატივი მივაგოთ მსხვერპლს. ბატონებო, დღის წესრიგით გათვალისწინებულია 10 საკითხის განხილვა. დღის წესრიგით დარიგებულია ყველა დეპუტატს, ყველა ჩემს კოლეგას, გაცნობილი ვართ, და დღის წესრიგის გარშემო რაიმე თუ ქსურს პროცედურულ საკითხებთან დაკავშირებით მხოლოდ გთხოვთ. ბრძანეთ ბატონო ვირდად. მოგესალმებით კოლეგებო, მოგესალმებით სტუმრებს. დიახ, ბატონცებო თავმჯდომარე, თქვენ სწორად ბრძანეთ ძმათა სასაფლაოს მიმართ რამდენიმე დღის წინ ჩვენი არამხოლოდ არამარტო მოქალაქე და არამხოლოდ მსხვერპლი, არამედ ერთ-ერთი ჩვენი თანამედროვეების კიდევ ერთი გმირი არჩილ ტატუნაშვილი, რომელიც იქცა სიმბოლოდ მტერთან შეურიგებლობის, ქედმოუხრელობის და გაუტეხლობის. აქედან გამომდინარე ჩვენ პირველ რიგში პირადად მე საჯარო პროსივცეში ჩემს Facebook გვერდზე ვიდრე ინიციატივას წარმოადგენდით, ქონდა გამოცხადებული საჯარო მსჯელობა და მოსაზრება, რომ ბათუმში გრიბოედოვის ქუჩას დარქმეოდა არჩილ ტატუნაშვილის ჩვენი გმირის სახელი და ამ ინიციატივით მივმართე საკრებულოსაც, სადაც ვითხოვე, რომ უახლეს ტომაზე მომხდარიყო მისი განხილვა. საკითხი დარეგისტრირდა პროცედურული ნორმების სრული დაცვით. ჩემდა სამწუხარო ცვლად გაუგებარი მიზეზით, იმიტომ რომ არგუმენტი მე ვერ მოვისმინე, რატო არ შეიტანა ბიურომ დღის წესრიგში. გამომდინარე აქედან ვიყენებ მე ჩემთვის მონიჭებულ უფლებამოსილებას და სხვაზე ვაყენებ საკითხს, რომ საკითხი შევიდეს დღის წესრიგში და ალექსანდრე გრიბოედოვის ქუჩას გადაერქვას და მას ეწოდოს ჩვენი თანამედროვეების გმირის არჩილ ტატუნაშვილის სახელი. კიდე ერთხელ მინდა ხაზგასმით ცვლად საზოგადოებას უთხრა. ეს არის ზეპარტიული საკითხი, ყოველგვარი პოლიტიკური რაღაც ქულების დაწერის გარეშე. ამიტომ ყოველგვარი პოლიტიკური ლაიტმოტივი ამ საკითხს უნდა მოცილდეს ნებისმიერი გამომსვლელის ხრიდან და მოვითხრო, რომ საკითხი შევიდეს დღის წესრიგში. სიმბოლურია ზუსტადაც, რომ რუსული ოკუპაციის რეჟიმის სკვერპს, ჩვენს გმირს არჩილ ტატუნაშვილის სახელი ეწოდოს, სიმბოლურად ზუსტად ალექსანდრე გრიბოედოვის ქუჩას, რომელიც ასევე სიმბოლოა მეფის რუსეთის იმპერიის. ხო, საკითხი შეიტანოთ დღის წესრიგში. მადლობთ. მადლობთ. მე თქვენ ბიუროზე ბევრჯერ იქნა განმარტებული თუ რატო და კიდევ ერთხელ ვთხოვ, ბატონო ვარ. მოგესალმებით პატრიცემულო კოლეგებო. რაც შეეხება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერ აკეთებულ ინიციატივას, ჩვენი სახელოვანი მამულიშვილის არჩილ ტატუნაშვილის სახელის უკავსაყოფად ქუჩის სახელდების ნაწილს იურიდიული და საპროცედურო კომისია მოგახსენებს შემდეგს. ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის თანახმად მუნიციპალიტეტის უფლებამოსილებების ნაწილში ვკითხულობთ შემდეგს, რომ მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ საზღვრებში მდებარე გეოგრაფიული ობიექტები იქნება ეს ისტორიულად ჩამოყალიბებული უბანი, სკვერი, გზატკეცილი, ქუჩა, შესახვევი, ციხე თუ ასე შემდეგ. სახელდება ხდება კანონით დადგენილი წესით, ანუ გვაქვს ზოგადი დეფინიცია. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, არსებობს მიღებული მთავრობის დადგენილება 2016 წლის 16 სექტემბრის და ამ დადგენილების მიხედვით არის სწორედ ყველა ის პროცედურა ზუსტად გაწერილი, თუ როგორ უნდა მოხდეს კონკრეტული ქუჩის, სკვერის თუ პარკის ასე შემდეგ სახელდება. აქ არის საუბარი პირველ რიგში, რომ ინიციატივა უნდა იქნას განხილული კომისიაში, და შესაბამის კომისიაში მოხდა ამ საკითხის განხილვა. შემდეგ 10 სამუშაო დღეში სტანდარტულ დოკუმენტებთან ერთად ყველაფერი იგზავნება მთავრობის კომისიაში
და მთავრობის კომისიიდან მოდის შესაბამისი ან დადებითი ან უარყოფითი დასკვნა. მათ შორის აქ არის შესაბამისის ორგანოები, რომელთა აზრიც საინტერესოა და აქ არის ჩართული ამავდროულად მოსახლეობის აზრის გამოკითხვის პროცედურაც. ანუ წეღან ის რომ რაც განაცხადეთ რომ აქვს განსაკუთრებული და განსხვავებული პროცედურა, ეს ნათლად დასტურდება ჩვენი მოქმედი ქართული კანონმდებლობით. შესაბამისად, მინდა ეს ინიციატივა ვერ იქნებოდა ვერც ბიუროს ფორმაზე და ვერც ეხლა მე ასე ვფიქრობ, ვერ ჩავსვამთ ამ განსხვავებული პროცედურის არსებობის გამო. დღეს ეს რიგი საკითხად მიზანშეწონილად მიმაჩნია. პარლამენტი თქვენ ხო გაგწანეთ? პროცედურის საკითხია, ბატონო სულიკო, და რეგლამენტით არ ვარ შეზღუდული, რომ საკითხი როცა პროცედურას ეხება. ბატონო ომარ და ბატონო თავმჯდომარე და კოლეგებო, ეხლა იურიდიული კომისიის და დასკვნა მოსაზრება მოვისმენთ. ახლა გვესაუბრება იურიდიული კომისიის ხელმძღვანელი საკითხზე, რომელიც იურიდიული კომისიაში საერთოდ არ განხილულა. იურიდიული კომისიას ამაზე არ უმსჯელია. ახლა რა დასკვნაზე ვსაუბრობ ჩვენ, ხო, ამ საკითხზე? საერთოდ არ ქონია იურიდიული კომისია. რაც შეეხება ახლა განათლების კომისიას, განათლების კომისიამ გუშინ ძალიან სამწუხაროდ ყოველგვარი არგუმენტების გარეშე ეს საკითხი უარყოფითი, ანუ წინააღმდეგ მისცა ამ საკითხის წინააღმდეგ ხმა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, მოქმედი კანონმდებლობის თუ რეგლამენტის თანახმად კომისიის უარყოფითი დასკვნა არ არის საფუძველი იმისა, რომ საკითხი არ შევიტანო დღის წესრიგში. ხო არ ვამბობ, მეგობრებო, რომ მივიღოთ აუცილებლად მეთქი. საკითხი შევიტანოთ დღის წესრიგში, მე ვფიქრობ, რომ უნდა მივიღოთ, მაგრამ თუ გვაქვს განსხვავებული მოსაზრება, ვიმსჯელოთ, მეგობრებო, ამ საკითხს. მსჯელობას აღარ გვინდა ადამიანმა თავი გაწირა ამისთვის. ჩვენ აღარც ვიმსჯელოთ აქ საკითხზე. კიდე ერთხელ ვამბობ, რომ იმიტომ თუა საკითხი, რომ ეს საკითხი ნაციონალური მოძრაობის ინიცირებულია, ამ წუთშივე გამაქვს უკან და ნებისმიერმა თქვენთაგანმა დააყენოს. არ არის პრობლემა ესა, გეუბნები. მადლობა. იმიტომ გუშინ გააჩნია ეს. ნამდვილად არ ვაპირებდი, მაგრამ ერთი განცხადება მეც მინდა გავაკეთო. ბატონებო, მე არ მიმაჩნია საქართველოსი მოქალაქე და არა მარტო საქართველოსი, ვინც არ გმობს ოკუპაციას, ვინც არ გმობს ძალადობას. მაგრამ 10-ამდე დღის წინ ყველა ოპოზიციური პარტიის მიერ მიღებულ რეზოლუციას პარტია არ აწერს ხელს არც პარლამენტში, არც უმაღლეს საბჭოში. ამიტომ ეხლა პოლიტიკური ქულების დაწერთვის განცხადებს აკეთებს. ბატონო თავმჯდომარე, ერთი დამაცაში არა, ვერ დაგაცით, იმიტომ რომ ეგ არა პროცედურის მიმართ უნდა იმშენო, პოლიტიკური განცხადება შეიძლება და ამის შემდეგ აკეთოთ. დამაცაშეთ საუბარი. ბატონო მარ, განუმარტოთ, ეს რეგლამენტი ძალიან. ერთი წუთი დამაცაშეთ საუბარი. ეს პოლიტიკურ განცხადებას, მაშინ როდესაც პროცედურის ირგვლივ საუბრობთ ჩვენ დღეს ეს. ბატონებო, ამის გარდა მე კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო, რომ ჩემი მუშაობის პერიოდში ჩვენ უმრავლესობასთან ერთად არასდროს არ მივიღებთ ერთპიროვნულ გადაწყვეტილებას. საკითხი დგას, დაერქვას ქუჩას სახელი კი არა, არამედ ერთ-ერთ ქუჩას სახელი შეეცვალოს. ამიტომ 4 დღეში ამ საკითხის მოკვლევა და გადაწყვეტილება ვერაფრით ვერ მოხერხდებოდა. აქვს კომიტეტს შუალედური დასკვნა, გამოიკითხებიან შესაბამისი ორგანოს წარმომადგენლები. მე ვიცი, რომ შუალო დასკვნაში წერია, რომ გამოიკითხებიან იმ ქუჩის მაცხოვრებელი შემთხვევით შერჩეული პიროვნებები და საკითხის ღრმად შესწავლის შემდეგ მიიღებს კომისია გადაწყვეტილებას. მე მიუხედავად ამისა, მე მაინც ვაყენებ დღის წესრიგში, ვინ არის მომხრე, რომ დღის წესრიგში შევიდეს ცვლილება და დაემატოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერ ინიცირებული საკითხი. გთხოვთ ხელისაწერით დამიდასტურეთ. მომხრე. დამითვალე. წინააღმდეგი. ეხლა წინააღმდეგი ბატონო მირდატ. ქუჩას არ დაერქვა სახელი, იმის წინააღმდეგი არა ვართ, ამას ხაზს გასვით. მაკულას ვერ დაგაწერინებ თქვენ. ამის წინააღმდეგი ვართ, რომ დღეს არ გავიწყოთ. ჯელობაც რო არ გინდათ, მაგის წინააღმდეგი ხართ, ბატონო. ქუჩა იყოს და დაჟე. სკვერიც იყოს, ამაზე ყველანი მომხრენი ვართ. კანონმდებლობა წავიკითხოთ. მე ვიდა ეხლა კენჭი უბრალოდ. თქვენ დაიწერეთ გულა და დაარქვით ჩემო ბატონო. თქვენ დაიწერეთ გულა და დაარქვით და. ეს ზოგადად ეს მიდგომა არ არის სო. ერთი შო. მოხსენიებული ყველა. შო. ბატონებო,
ბატონებო, მე მხოლოდ პროცედურების გამო და შეგიძლია წაიღოთ და მიდროთ, იდოთ სადაც გნებავთ. ჯო, იმას რა ქვია? კენჭის ყელზე ცენტრალურ პარკში რო გადაარქვით სახელი, მაშინ დაცული იყო, გამოკითხული იყო. გამოკითხვა არ იყო საერთოდ გაკეთებული, ბატონო. ეს თქვა ინიციატივა არ გავიდა, მაშინ რომ დარქმოდა ასლანაბაშჩის სახელი და ამიტომ გული გტკივა. ჩემი არა, თქვენი გული სიღრმეში იდო, მაგი და იმიტომ დავასახელე ზუსტად. ბატონო, სწორედ იმიტომ არ არქვევთ ახლა სახელს. ბატონებო, კენჭის ყელზე ვაყენებ წარმოდგენილი დღის წესრიგს. მომხრე. წინააღმდეგი. მომხრე 16, წინააღმდეგი 4. დღის წესრიგი დამტკიცებულია. ბატონებო, სანამ დავიწყებდეთ დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვას, დეპუტატებს გაქვთ საშუალება გაკეთოთ მოკლე განცხადებები. თუ აქვს ვინმე სურვილი თქვა. დიახ, ძალით ბატონო მიძათ. მოკლედ კიდე ერთხელ ძალიან სამწუხარო გადაწყვეტილების წინაშე ვდგავართ, იმიტომ რომ დასაწყისშივე აღნიშნე რომ ეს არის საკითხი, რომელიც ყოველგვარ პოლიტიკას და პარტიაზე მაღლა უნდა იდგეს მეთქი, მაგრამ ბატონო თავმჯდომარე ეთყობა ცდუნებას ვერ გაუძლებთ და რაღაც პოლიტიკური განცხადებით შემოიფარგლეთ, რომ თურმე რაღაც რეზოლუციას ხარი არ დაუჭირა ნაციონალურ მოძრაობამ. ჯერ ერთი პატრონო კოლეგებო, თუ მაგაზე ვსაუბროთ, მანამდე ის გავიხსენოთ, რომ ჩემს მიერ ინიცირებულს მიმართვის ტექსტს მიეცით წინააღმდეგი ხმა, იმიტომ რომ ვერ გაბედეთ ელემენტარულად ოკუპანტის წინააღმდეგ ხელისაწერ. მეორე საკითხი, როდესაც რაღაც პარლამენტის რეზოლუციაზე ვსაუბრობთ, იქნება გავიხსენოთ მანამდე ამას წინ რა უძღოდა ჩემო მეგობრებო პრემიერ-მინისტრის სამმართველო წერილი ოკუპანტ სახელმწიფოს მიწერილი, სადაც სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ბოლომდე დაუწვა ოკუპანტ ქვეყანას. ამის შემდეგ რაღაცაზე მესაუბრები თქ ქართული ოცნების ხელისუფლება, ამას ახლა თან საგარეო საქმეთა მინისტრის ოფიციალური განცხადება თავის Facebook გვერდზე. მეგობრებო, კიდე ერთხელ ვამბობ, რომ თქვენ დღეს ერთის ხრივ საუბრობთ იმ საკითხზე, რომ თურმე ამის ყველა მომხრეა, მაგრამ კვლევა უნდა ჩავატაროთ. მაგრამ როდესაც პარკს უცვლიდით სახელს და ეს საკითხი იდგა, რომ კვლევის გარეშე არ შეიძლება ამის გაკეთება, მე მაშინ არ იყო საჭირო. იცით რა, წარმატებული არი თუ არა ამა თუ იმ ორგანოს თუ ადამიანის საქმიანობა ნებისმიერი ამ ყველაფრის საზომი არის თანმიმდევრულობა. სამწუხაროდ ბათუმის ამ რომელსაც თქვენ არიცავთ ბატონო მიძათ სამწუხაროდ. გასასწრებელი რა იყო. სამწუხაროდ, ა ბათუმის ამ მოწვევის საკრებულო არ არის თანმიმდევრული. როცა ჭირდება საკითხს ასე უყურებს, როცა ჭირდება ისე უყურებს. თუ კლევაა თქვენ აი ადამიანებო საჭირო რაღაცის დასდარქმევას და გადარქმევაზე პარკს რო არქმევდით, მაშინ ქონდათ კლევა? კი. სად ქონდათ კლევა? გაჩვენებთ მას. დოკუმენტი მაჩვენეთ? გაჩვენებთ. ეხლა გამოითხოვეთ და გაჩვენებთ. გვიმალეთ მაშინ შრომაზე არ გვაჩვენეთ, ბატონო. მაშინ თქვენ ინიციატივა. რა შეიძლება ეს საკითხი ეხლა რაღაცა იმით ფორმალურად რო აპელირებთ, რომ თურმე ასე არ შეიძლება. განათლების კომისიამაც სწორედ გუშინ მაგიტომაც ჩააგდო საკითხი, რომ დღეს შემდეგ ეს არგუმენტი ქონოდათ. და დააგეცო კიდე ერთხელ, თუმცა იურიდიულადაც არ არის სწორი ახლა. კოდექსი დგას იერარქიულად მაღლა და დადგენილებით მირკვევთ აქ საკითხს, თურმე ასე შეიძლება. მოკლედ ეს არის ძალიან სამწუხარო გადაწყვეტილება, რაც თქვენ მიიღეთ ჩემო მეგობრებო, დღეს ბათუმის უმრავლესობამ საკრებულოსმა ხელი აწია წინააღმდეგ. არა თუ ქუჩის სახელდებაზეა საუბარი, არამედ არც კი ის რო ამ საკითხს ვრჩელობთ. ადამიანი ჩვენი გმირის სახელი უნდა დაერქვას კიდე ერთხელ ალექსანდრე კომისიის დასკვნა წაიკითხე ბატონო მიძათ. იქ არის შუალედური დასკვნა ბატონო მიძათ. მე მეორე საკითხია, მე არ ვიცი დღეს რა გადაწყვეტილება. გუში წინააღმდეგი მიიღეს. რა შუალედურ დასკვნაზე საუბრობ? გუში კომისიაზე კენჭი რო ეყარა, წინააღმდეგი იქნა მიიღე. ანუ ჩავარდა საკითხი და არცერთ კომისიაზე არცერთი საკითხი არ ყოფილა. ყველა კომისიის წევრს თავისი აზრი რო გამოეხატა გარდა ამ საკითხის. ყველა კომისიის წევრმა გამოხატა თავისი აზრი და ყველამ დააფიქსირა ერთნიშნელოვნად რომ ბატონაშვილის ქუჩა უნდა იყოს ბათუმში, მაგრამ არა ამ ფორმით, რომელიც თქვენ შემოიტანეთ ინიციატივის სახით. იმიტომ არ უყარეთ, არ მიეცით ხმა ამას ნაციონალური მოძრაობა. თქვენ მხოლოდ და მხოლოდ დაკავებული ხართ იმით, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა როგორმე დააპიაროთ, მაგრამ ხანდახან პიარი ანტიპიარიც არის და ეს გავიწყდებათ ხოლმე რა. ეს არის და ეს ამას ხო ხდებით თქვენაც რა. ეს იყო თქვენი. ბატონო თამაშ, თქვენი გამომეზად პირად. ბატონო მიდა. წინას დომინა ხემდე ვერაფერი სხვა არგუმენტი ვერ მოიტანა. ბატონო მიდა. აგიხსნა. სულმოძველი საკითხი. ბიუროზე საკითხი, ეს ხდომაზე გიხსნა, მაგრამ არა. თქვენ მაინც თქვენსაც, იმიტომ რომ შეიძლება გამოვიდეთ. ტელევიზორში გამოჩენით, ვერ გასწრებ ასეთ რამე. აღარ ჩახარ, ბატონო მიდა. არც თქვენ და არც თქვენ დააყენეთ ინიციატივა, ხო გეუბნებით, რატო არ აღეთ? რატო? მანიპულაცია, მორიგი უდაბზიგობა ეს ნაციონალური მოძრაობისა. მაგრამ ბატონო მიდა.
გასულობა ხალხს მეგობრებო საკითხი გავიშიშოთ თქვენ იყავით ინიციატორები გამორთობით ხო საკითხი თქვენ ნებისმიერმა თქვენ თაგანით და მყარს გიჭერთ დიახ გავიგეთ ბატონო თქვენ პოზიცია დიახ ძალეთ მოგესალმებით ბატონო რაული ბძალეთ მოგესალმებით ბატონო თავმჯდომარე ბატონიცემულო კოლეგებო ჩვენ ვართ ევროკავშირთან ასოცირებული ასე თქვა წევრი ქვეყანა და ჩვენ ევროპასთან თანამშრომლობაში დასავლურ სამყაროსთანაც და დემოკრატიულ სამყაროსთანაც გარკვეულად დიდი ასე ვთქვა ვალდებულებები გვაკავშირებს იმ კუთხით რომ ამ ქვეყანას ყოველთვის ევროპას და დასავლეთი ეხმარებოდა ამ ქალაქის აღშენებლობაში აი დაწყებული საუკუნის წინანდელი ასე ვთქვა მოვლენებიდან გამომდინარე ევროპა მუდამ ასე ვთქვა ჩვენ გვერდში იდგა გვეხმარებოდა და დღესაც თუ რაღაცა ვთქვა დახმარება ხდება ასე ვთქვა თუნდაც უვიზო რეჟიმის შემოღება აი ქალაქის დაპროექტებაში აღშენებლობის პროცესი წყლის კანალიზაციის და სხვადასხვა ასე ვთქვა დიდი პროექტების განხორციელებაშიც ისინი გვეხმარებიან მე ამოდენე ვთქვა ესე დაახლოებით 20 დღის წინ დავაყენე საკითხი ინიციატივა რომ ჩვენ არა გვაქვს ქალაქში ასე ვთქვა ევროპული საზოგადო მოღვაწის ამ წერლის ქუჩა და ინიციატივით შემოვედი რომ ერთ-ერთ ბათუმის ერთ-ერთ ქუჩას დაერქვას რომელიმე მე რამოდენიმე თქვა წერალი მოვიყვანე აი მათი სახელობის რომელიმესი ეს საგანი უნდა გამხდარიყო და უნდა გახდეს ჩვენი საკრებულოში მე არ მაინც და მაინც ეს იყოს მეთქი საკრებულო მიმშველოს და არც ქუჩა დავასახელე ისიც თქვი რომ ქუჩაზეც ერთიანობაში მიმშველოთ მეთქი მე კომისიის სხდომაზე და ასე ვთქვა ეს საკითხი კომისიის სხდომაზე ასე ვთქვათ, ასევე წამოიწია და კომისიამ დაიწყო განხილვა ამ საკითხის და მე მინდა გთხოვოთ, რომ შემდგომისთვის, მომავლისთვის, ასე ვთქვათ, შემდგომი კომისიის და ასე ვთქვათ, რაღაც პერიოდის შემდეგ, რომ მომავლისთვის დაუბრუნდეთ ამ თემას, ერთიანობაში ვიმშელოთ, რომ ბათუმში ერთ-ერთ ქუჩას ევროპელი პოეტის ან წერლის სახელობა მივანიჭო, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ნორმალური საკითხი. რა შეეხება ასე ვთქვათ განხილვას მოსახლეობასთან ჩვენ გვაქვს ესე ხელს გვიწყობს კანონმდებლობა იმ კუთხით რომ 2011 წელს 2011 წელს არსებობს მთავრობის დადგენილება რომელიც ავალდებულებს ნები ყველა მუნიციპალიტეტს რომ გეოგრაფიული დასახელება ან საბჭოთა დასახელებები გასწორდეს და მიენიჭოს ახალი სახელები რაც დღევანდელ ქართულ და ეროვნულ ტრადიციებს შეესაბამება ამიტომ გთხოვთ რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ვიმსჯელოთ კანონმდებლობა ხელს უწყოთ იურისტებს გთხოვთ რომ ეს დადგენილება 2011 წლის მთავრობის დადგენილება ამოვიღოთ და იმით ვიხემძღვანელოთ დაგვეხმარება და პრობლემები აღარ გაგრძელოთ დიდი მადლობა მადლობთ მადლობთ ბატონ ირაკლი გთხოვთ დიახ ბატონ რაულს მინდა გავცე პასუხი ერთგვარი მინდა კომენტარი გავაკეთო უფრო სწორად საკითხი იდგა კომისიის მიმდინარეობისას წესრიგში კომისიის წევრებმა დააფიქსირა მოსაზრება ამ საკითხთან მიმართებაში. სამწუხაროდ ბათუმში უსახელო ქუჩები არ აქვს, ასე ვთქვათ. კომისიამ ერთხმად აღიარა ის, რომ ალექსანდრე დიუმას და ბალზაკის და იქ ხსენებული ბუმბერაზი კლასიკოსების ქუჩა რომ იყოს ბათუმში არ იქნებოდა რა თქმა უნდა ურიგო. მაგრამ უსახელო ქუჩა რადგან არ გვაქვს დღესდღეობით ბათუმში, ამიტომ წყის წესრიგში ვერ შევიტანეთ ეს საკითხი. მადლობთ. მადლობთ. დიახ ბატონ ლევან ძალეთ. მოგესალმებით. ამიტომ მოდიში ბატონ ლევან, ამიტომაც თქვი ის 2011 წლის ბრძანებულება ბატონო სულიკო, რომელიც პირდაპირ ასე ვთქვათ გვეხმარება იმაში გვავალდებულებს, რომ ოკუპაციის ანუ საბჭოთა და აი ასე ვთქვათ ძველი ის რაც ჩვენ ქვეყანას ეწინააღმდეგება ოკუპაციის და ასე გეოგრაფიული დასახელებები და ქუჩები გვავალდებულებს რომ შევცვალოთ და დავარქვათ ეროვნული ქართული რასაც ჩვენ ქვეყანის ვიმუშაოს ამ კუთხით ბაგონერულ კომისიურად მადლობთ მადლობთ შეიძლება გავაკეთო მე მინდა ჩემ ამ სამწუხაროდში შევეხო საკითხს, რომელიც ეხება დელფინარიუმის წინ მიმდინარე შენებლობას და მას შემდეგ განვითარებულ მოვლენებს, რაც 1 მარტს პატოლაშასთან ჰქონდა, როგორც იცით,
იდგა საკითხი იმის შესახებ, რომ დაახლოებით 15-20 თებერვლიდან იმ ტერიტორიაზე დელფინარიუმის წინ ტერიტორიას გულისხმობ, მიმდინარეობდა უკანონო მშენებლობა და პირველ მას ბატონ ლაშასთან მივიღეთ პასუხი. 1 მარტი იყო ეს, რომ იქ არანაირი სამშენებლო სამუშაოები არ მიმდინარეობდა, იქ მიმდინარეობდა მხოლოდ გეოლოგიური სამუშაოები. ჩვენ გამოვითხოვეთ დოკუმენტები და დოკუმენტების მიხედვით ჩანს, რომ გეოლოგიური სამუშაოები აღნიშნულ ობიექტზე მიმდინარეობდა 7 აგვისტოდან 25 ნოემბრამდე და არანაირად 1 მარტს. ამის გარდა ზუსტად 1 მარტს აღმოჩნდა იმ დღეს, როდესაც ეს საკითხი დავაყენეთ მერის, რომ უკანონო მშენებლობა მიდის, კომპანიამ შემოიტანა ნებართვაზე განაცხადი და როგორც გასაკვირია რომ დაიყოს მეოთხე კლასის ობიექტზე ნებართვა გაეცა 5 მარტს უკვე, ანუ 4 დღეში, აქედან თუ გავითვალისწინებთ, რომ შაბათკვირა იყო დასვენების დღე, გასაგებია ის ეჭვები, რაც გამოხატული იყო და დაკავშირებული იყო კორუფციასთან, ფაქტია რომ ჩანს. რა თქმა უნდა, 2 დღეში დამუშავებული ასეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი იყო ხარვეზები და ამ ხარვეზებზე მე და ორიოდე სიტყვა თქვა. პირველი, აღნიშნულ ობიექტს მოხვედრილი არის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ზონაში, კერძო დელფინარიუმის შენობიდან, მისი დაშორება 150 მეტრზე ნაკლებია და პირველ ეტაპზე აუცილებლად ჭირდებოდა მას ნებართვა ძეგლთა დაცვის სააგენტოდან. მეორე, დოკუმენტი, რომელსაც ეყრდნობა აღნიშნული ნებართვა, ეს არის მიწის ნაკვეთის სამშენებლო გამოყოფის ისინი რა ქვია პირობები, ეს არის MNSGP ეგრეთ წოდებული. აღნიშნულ დოკუმენტში მითითებულია სიმაღლე 41 სართული პლუს 1 სართული ავტოსადგომი. თქვენ როგორც იცით, ნებართვა გაიცა ნაწილობრივ და გაიცა 2 სართულ პარკინგზე და პირველ ეტაპზე მხოლოდ 1 სართულზე არის საუბარი MNSGP-ში, ეს დამეთახმებიან ალბათ არქიტექტორები, რაზე ვსაუბრობ. რა შეეხება სიმაღლეებს, ბატონმა ლაშამ ასევე ბძანა 14 მარტს, როცა ჰქონდა შეხვედრა ჩართულობის ცენტრში, ბძანა რომ არ იცის რა შენდება და არ იცის რამდენი სართული შენდება და რა სიმაღლე შენდება. თუ კარგად ჩაიხედავ და იმ ნებართვის საბუთებში, რომელიც მან გასცა, ალბათ ნახავდა, იქ პირდაპირ წერია, რომ შენდება 173 მეტრის 54 სართულიანი შენობა. ისმის ლეგიტიმური კითხვა, თუ თქვენ მაჩვენებთ ერთ ნებართვას მაინც ლაშა კომახიძის მიერ გაცემულს, თუნდაც აივნის მიშენებაზე, რომელიც 2 დღეში გაიცა, 2 სამუშაო დღეში, მე მზად ვარ ბოდიში მოვიხადო, თუ ასეთი არსებობს. დარწმუნებული ვარ, რომ ვერი არსებობს ასეთი ბუნებაში. ისმის კითხვა, რომ რისთვის დაჭირდა, დავამთავრე ბოდიში მოგეხდით, რისთვის დაჭირდა 2 დღეში ყოველგვარი ნორმების დარღვევით ამ ნებართვის გაცემა, თუ არა კორუფციული გარიგება. და მე გთხოვთ ახლა თქვენ როგორც საკრებულოს წევრებს, როგორც მერის და მერიის მაკონტროლებელ ორგანოს, შევქნათ საკრებულოს კომისია და გამოვიძიოთ ეს საკითხი, რატო მოხდა ასე დაჩქარებულად და არასწორად ნებართვის გაცემა, რაც მე ვფიქრობ საფუძველია იმის, რომ მერის იმპიჩმენტის საკითხი დადგეს, როდესაც ეს დრო მოვა. თუ ხარს დამიჯერთ, გდებავთ კენჯესრაზე დავაყენოთ ამ კომისიის შექმნა და შევისწავლოთ, კი ბატონო, თუ მე რამე მეშლება საყوار ბოდიში მოვიხადო, მაგრამ ნამდვილად არ მეშლება, დარწმუნებული ვარ ამაში, ბატონო სული. მადლობა. კენჯესრაზე თუ დავაყენებთ ამ საკითხს, მერისგან მოვითხოვოთ გამარტივები. გითხოთ ბატონო მარს, რა წესითაა შესაძლებელი და თუ გავაკეთებთ ამ კომისიას და შევის ჩვენი ფუნქცია სწორედ ეს არის, რომ შევისავლოთ გამარტივები უნდა მერის და მერის. კი ბატონო ლევანი, გამარტივები ვნახოთ მერისგან და შემდეგ დავაყენოთ ეს საკითხი აუცილებლად, რა. გითხოვოთ ბატონო მარს. თონე მერიანი აქა და თუ გამარტივებს მოგცემს, მადლობელი ვიქნებ. გითხოვოთ ბატონო არჩილ. მოგესალმებით არჩილ მამულაძე. მე მინდა მოგმართოთ ისევ და ისევ მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე. ეს საკითხი ეხება შემოერთებულ ტერიტორიას. მე ვიცი, რომ ეხლა მერიის თანამშრომლები აქ ბრძანდებიან შესაბამისი უწყობების ხელმძღვანელებით. მე მინდა რომ გაითვალისწინოთ და ეს საკითხი სასწრაფოდ გაარღვიოთ. ვიცი, რომ მიმდინარეობს მოწესრიგება ქუჩების, ტერიტორიების, მესმის, მაგრამ არის ესეთი საკითხები,
რომელიც მოთმენას არ ექვემდებარება. ამიტომ თხოვთ რომ გაბზანდეთ, ნახოთ გუშინ მომმართა ერთმა ჯგუფმა მოსახლეობის, ეს გახლავთ კახაბრის ტერიტორიიდან პირველი შესახვევიდან არხები არის გაუწმენდავი. ეს ვერიტევს წვიმის შედეგად მოსულ ნალექს. ამიტომ იქ არის დაჭუჭკიანებული, გაბინძურებული, მოსახლეობა არის გაწვალებული, იქ არის არხები, ისა მილები გატანილი, რომელიც ადრე არჩევნებამდე გატანილი იქნა, რომელიც დღემდე იგდევს, მოსახლეობას აქვს ეჭვი, რომ ვინაიდან ეს მილები უკან აღბრუნდება, ისევ და ისევ მილებს ჩააცხობენ არხებში, რომელიც ტევადობასაც ვერ აიტანს, ვერ გაიტანს, ვერ გაატარებს. ამიტომ გთხოვთ ამ საკითხს მიაქციოთ ყურადღება. მე ვლაპარაკობ იმ მოსახლეობის მომართვიდან გამომდინარე, რომელმა ჯგუფმაც გუშინმე მომმართა და მთხოვა, რომ ეს საკითხი დღეს თქვენთან მომეტანა. მადლობთ. მადლობთ, აუცილებლად მივიტანთ მე ამდე, ბატონო არჩილ, მადლობა. დიახ, ბატონო და ბრძანეთ. მოგესალმებით. კოლეგებო, ამას საზოგადოება ერთი ორი ოდესიკო ჩავეხები იმ ჩვენ ინიციირებას, ძალიან სამწუხარო ფაქტია, როდესაც მშელობის საგნადას არ აქციათ ეს საკითხი, რომელზეც Facebook სტატუსებით კულისებში გმოვთ ჩვენი ქვეყნის ოკუპაციას, მაგრამ როდესაც საქმეზე მიდგება, რატომღაც თავს იჭერთ და უბრალოდ სირცხვილია ის გადაწყვეტილება, რაც ქალაქ ბათუმის საკრებულო მიიღო. მე მცხენია, რომ ქუთაისის საკრებულო უფრო მაღლა დადგა საკითხთან სამწუხარო და სირცხვილი უფრო სხვა რამეა საკითხთან მიმართებაში. ბატონო ირაკლი, თუ გინდა ამ თემაზე ვისაუბროთ, ან თქვენ კაბინეტში, ან სხვაგან არ მაგრამ რაზე ვისაუბროთ? სირცხვილი რა არის და არა სირცხვილი რა არის და იმიტომ რომ ჯელობაც არ გინდათ შეურაცხყოფით ლაპარაკი თუ შეიძლება რა შეიკავეთ თავი რა მის სიტუაციაში ლაპარაკობთ მერე ბძანეთ თქვენ დროში ბძანეთ სირცხვილია მეთქი ის გადაწყვეტილება რაც თქვენ მიიღეთ ირადოსნო შეიძლება არ გეხები მე თქვენ ეს სასერცხოს არაფერს უკან ოჯახის შვილები მყავს და შუაშია დავით პოლიტიკურად სამერცხინო გადაწყვეტილება ბატონო პოლიტიკურად არის კი ბატონო ას თქვენ უნდათ რომ მე ხარი დაუჭირე იმას რომ არ იყოს ქუჩა თქვენ ხარი სახარი ვარი განაცხადეთ დარქმევაზე ელემენტარულად საკრებულოს ერთჯერ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ეს განაცხადება დაგეკეთეს ხო დაგინახათ ხალხმა როგორი ზრუნველები ხარ კი, აცალეთ რა დაარჩეთ მუშება, ხო შეიძლება? ქალაქში რო გაივლი ბატონო. თქვენ თავებს მიხედეთ ბატონო რა, ჩვენს მაგივრად ნუ ნერვიულობ ძალიან ხოლმე. რა და თქვენ განცხადებაში გააკეთეთ განცხადება? ჩემი და ჩემი გუნდის აშენებულია. ლამაზად რო დაიარები ამ ქალაქში. ჩემი და ჩემი გუნდის აშენებულია და ამიტომ კი, არაფერი არ კეთდება ზუსტად. პრემიები და დანამატები და ხელფასების მატების მეტი არაფერი არ კეთდება. KFW-ს პროგრამაზე ნუ მელაპარაკები თქვენ ახლა. საჩემო ასე დაეგო და ასე ბატონო და მადლობა დავამთავრებ და როგორც არჩევნები ჩვენ აი ბატონო და მოკლედ მინდოდა დავამთავრებ ბატონო თავდომა ძალიან მოკლედ მინდოდა და დავამთავრე ამ თემას რაც შეეხება მინდოდა რაღაც დადებითი მეთქვა დღევანდელ დღეს და ფიქრობ რომ უნდა ვთქვა ეს არის მხოლოდ ჩემი გადაწყვეტილება და მე მინდა არქიტექტურის სამსახურის თანამშრომლებს გადაუხადო ძალიან დიდი მადლობა სწრაფი რეაგირებისათვის და მოწოდებული ინფორმაციისათვის მაგრამ რაც შეეხება სხვა IP-ებს და შეფესებს რომლებიც არის ჩვენ ქალაქ ბათუმის დაქვემდებარებაში დაახლოებით რამოდენიმე თვის უკან მივწერეთ ინფორმაცია, საჯარო ინფორმაცია გამოთქვასთან დაკავშირებით ბატონო თავმჯდომარე. რომელზეც არ მიგვიღია მაგალითად არ მიგვიღია ტრანსპორტთან დაკავშირებით თუ სად ეხარჯება ის სუბსიდია, რომელსაც 8 მილიონ ლარს შეადგენს და ჩვენ ყოველწლიურად ტრანსპორტს უკეთებთ. თუ ჩაინიშნავთ და ეტყვით თუ სასა რეაგირებას გააკეთოთ ბატონო თავმჯდომარე, კარგი იქნება. ასევე არ მიგვიღია წყალკანალიდან მაგალითად ის ინფორმაცია საშტატო ნუსხა თანამდებობები რამოდენიმე თვის განმავლობაში რაც შეეხება უკვე გაუქმებულ IP-ს თუმცა მე ტურიზმის ხო ნუ მე დაგვიდა მაგრამ სამწუხაროდ ვერ მივიღეთ რაც შეეხება პასუხი რომელიც ჩვენ მივიღეთ ერთ-ერთი IP-ს ხელმძღვანელს წეს რომ თულმე ჩვენ ვარდვებ საქართველოს კონსტიტუციას ან იქნებ ალეკო თევზაძეზე საუბარი არ იქნება მამკაც კანონები ასწავლოთ ან უთხრათ რომ საჯარო ინფორმაცია უნდა აუცილებლად დადგენილ ვადაში უნდა გაიწეს და ამაზე არის ადმინისტრაციული საყვედური უნდა გამოცხადდეს ან შესაბამისი ზომები უნდა იქნას მიღებული ჩამოაყალიბეთ ამ ხალხს გუშინ იმას კომისიას წერ ერთ-ერთმა ჩვენმა კოლეგამ განათლება დაგვიწუნა და იქნებ თანამშრომლებს რაღაც ტრენინგები გაატაროთ
ბაკურიანში წაიყვანო დენდი აირთქო და აი არის თქოს რომ ბალო ორგანული კანონი მაინც შეასწავლოთ და საჭირო ინფორმაციას ბალო ბატონ თარგმანი ბალო ბალო დია კამბონ დაწაბჭალეთ მოგესალმებით კოლეგებო მივესალმებით ამსრე საზოგადოებას მე მინდა შევეხო ჩვენთვის ალბათ ყველასათვის სენსიტიურ საკითხს ხშირად ბოლო პერიოდში გვესმის ესეთი რამ საზოგადოება სუსტია საზოგადოება მარიცის საზოგადოებაში განათლების დაბალი დონეა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე მგონი თითოეული ჩვენთაგანი ამ საზოგადოების ნაწილი ვართ და მე არა მგონია ალეკო თევზაძეზე იყო საუბარი და კი კონკრეტებ. დაძევა, თხოვთ რა. აი, თითოეული ჩვენთაგანი ამ საზოგადოების ნაწილი ვართ. და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი საზოგადოების აზრიც და მისი სიძლიერე. დიახ, მე მტკივა გული და უზნეო ხუმრობებზე. დიახ, მე მტკივა გული, როდესაც იხოცებიან ახალგაზრდა ბიჭები მშვიდობიან პერიოდში. დიახ, მე მტკივა სული, როდესაც ვერ ჩავდივარ სოხუმში ჩემი წინაპრების სასაფლაოს მოსანახულებლად. და მე ვფიქრობ, რომ თქვენც ასე ფიქრობთ და თქვენც ასე მტკივა გული. დიახაც, ჩვენ საზოგადოებას აქვს სული, მორალი და ზნეობა. დიახაც, ჩვენ საზოგადოებას შეუძლია სიყვარული, მეგობრობა, თანადგომა. დიახაც, ჩვენ საზოგადოებას გააჩნია ისტორია, კულტურა, ტრადიციები, ადათწესი და მას შეუძლია პატრიოტიზმი და სამშობლოს და ქვეყნის სიყვარული. და ჩვენ გვყავდა, გვყავს და გვეყოლება გმირები, მეგობრებო. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საზოგადოების დაკრინება ან მის სიძლიერეში ეჭვის შეტანა არ იქნება მართებული. ჩვენი ხალხი ბრძენია, მეგობრებო, მადლობთ. მადლობა. ბატონებო, გათხოვ აღარა შემდეგ, მაშ გადავდივართ დღის ესე იგი გათვალისწინებული საკითხების განხილვაზე. პირველი საკითხი. ბატონო არჩილ. 2017 წლის 26 დეკემბრის 51 დაგმილებაში ცვლილებების შეტანის თაობაზე